პირველ რიგში მეგობრებო, მოგესალმებით. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს დიალოგები ფსიქოგანათლებაზე. მე ვარ მისი წამყვანი ჯანაჯავახიშვილი და ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩემი სტუმარი არის მარიამ რაზმაძე, ილიაონის ადдикციის კლუბების ინსტიტუტის კოორდინატორი, ფსიქოლოგი, ილიაონის ფსიქული ჯანმრთელობის სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული და მაგისტრი ფსიქული ჯანმრთელობის. ადამიან რომელიც შეყარებული არის ნარკოტიკების ავადმოხმარების პრევენციის თემაზე, ზოგადად ადдикციების ავად პრევენციის თემაზე. მართალი ვარ, მარიამ. ნამდვილად არის პრევენცია ჩემი ერთ-ერთი მთავარი ინტერესი, პროფესიული ინტერესი. მე ვახსოვს წლების წინ დიდი ხანი იქნება გასული, სანამ ჩვენ სამაგისტრო პროგრამის სტუდენტი გავხდებოდი, შემხვედი ჩემთან და თქვი, რომ პრევენცია არის ის, რაც მინდა რომ ცხოვრებაში ვაკეთო. და მე ვიცი რომ ბევრი ადამიანი ცდილობს პრევენციას და ბევრი ადამიანს გონია რომ ეს შესაძლებელია გაკეთდეს უბრალოდ srvilis შემთხვევაში, გარკვეული პროფესიული მომზადების გარეშე. აი მე ვიტყოდი რომ ხშირად აი პედაგოგიკაში გონია თხოლმე რომ ყველა მიცის როგორ აღზარდოს თქვათ მოსკავლე ბავშვი. ზუსტად ასეთივე მითი არის გავრცელებული პრევენციაზე, რომ თუ მე მოვინდომე დავგეგმო პრევენციული კამპანია, სათუნდაც უკამპანიის ფორმატში არის ხოლმე ეს. არაპროფესიული პრევენცია და ვეტყვი ყოველას, რომ ეს ძალიან თუდია, არ მოიხმაროთ და დაიღუპებით და ყველა გადარჩება. ესე გადარჩენის მოდულში მიდის კიდე ეს დისკურსი არის გადარჩენა. და ველი ძალიან ძეური კურიოზი ახლავს ხოლმე ამ ამბავს. და აი რა სიტყვა დი ამაზე მარიამი. А, благодарю первым речью, с умрад მოწევესთვის. А, намдულად ეს ხშირად მithkwams, რომ შეიძლება ძალიანაც კეთილი გულით და განზრახვით პედაგოგი იქნება ეს თუ უბრალოდ სოციალურად აქტიური ადამიანი, ხონდეს სურვილი, რომ პრევენციის მიმართულებით რაღაც გააკეთოს, აბსოლუტურად ესე uborotot da ketil shobilurat, a, magram dnes ukoj chuan vicit ro ratsaronda seti ketili ganzrakhit mholod eseti ragats werketdeba da rogortsquela pedagogs,quela sagni specialist, shelbat viton sagani zalen kargad itsodas, mara tsalke tsodna unda imas rogunda vastaulot es sagani, kho? Dnes ukoj prevencii shesasakheba tsvitit rom მ სპეციალური განათლება ჭირდება ამას და სწორედ აი წლების წინ ერთ-ერთი პირველი ფრაზა რაც ამოვიკითხე მაშინ თქვენი ავტორობით გამოცემულ ციკლში იყო ის რომ პური უნდა აცხოს მეპურემ. ხაბაზმა. ხაბაზმა და არა ვინმე აა სხვა. ნებისმიერი სხვა მიმართულებით ხო, რომდესაც ნარკოპოლიტიკაზე საუბრობთ ხო, ამბობთ რომ არის ეს ძირითადად 4 აა სვეტზე დაფუძნებული ხო, ეფექტური ნარკოპოლიტიკა ეს არის მკურნალობა, ზიანის შემცირება, პრევენცია და კანონის აღსრულება. პრევენცია ზარდა არც ერთ სამ დანარჩენ სამ სფეროზე არ უჭდება არავის შეკითხვა და ეჭვი, რომ ამ ყველაფერს სპეციალური მომზადება და განათლება შეჭirdება, ხო? ანუ ადдикციების თუ ნებისმიერი სხვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სირთულეების პრונალობა, რომ შესაბამისი ცოდნა შეჭirdება და გნებავთ ზიანის შემცირებას და კანონის აღსრულებას, არ ჭდება ამაზე შეკითხვები. და პრევენციაზე რატომღაც ესეთი ერთნიშნულოვანი განწყობა უმეტესობა საზოგადო ოვის არა აქვს. აა თუმცა ეს ნამდვილად ასე არ არის და შესაბამისად მომზადება და წოდნა ამ ჭირდება ამის კეთებასაც. 100%-ით გეთახმები მარიამ და ამ შემთხვევაში ატარა ხმოვან გლოსარიუმს დაურთავა. როდესაც საუბრობ დადიქციაზე გुलिसყოთ დამოკიდებულებაზე, ამათო იმ ფსიქოაქტიურ შესაძლებლაზე, თუクセვაზე, მაგალითად, აზარტულ თამაშზე და ასე შემდეგ. ანუ, სპეციალურად პრინციპში ვცდილობთ დესტიგმატიზაციას ამ სფეროში და ვცდილობთ ნარკომანია სიტყვა არ გამოვეყენოთ, იმიტომ რომ ძალიან სტიგმატიზებულია, უარყოფითი დამოკიდებულება არის ქვეყანაში ნარკომანის მიმართ და ძალიან ხშირად იმის მაგეროს ვიზრუნოთ ადამიანზე, რომელიც დამოკიდებულია ადიქციის განასე ვთქვათ. ა ძალიან სუდგომარეობაშია, ჩვენ სისხლის სამართლებრივად ვდევნით, ხო? მაგრამ მოდი აი ესეთ შეკითხვა მინდა დაგისვა. კამპანიების გარ, ეფექტურია შედეგიანია კამპანიები რა ფორმატები არსაა პრევენციის? აჰა. ა პრევენციის სხვადასხვა დონე და სხვადასხვა მიდგომა არის დღევანდელ თანამედროვე პრევენციის მეცნიერებაში. კამპანია, მედია კამპანიები ერთ-ერთი მათგანია, თუმცა არსებული კვლევები დღეს რა მონაცემებით გვაქც ჩვენს ხალთ გვეუბნება რომ საკმაოდ დაბალია მათი ეფექტურობა. და იმისთვის რომ თუმდაც ეს რა დონეზეც არი ეფექტური ამ ეფექტურობას მივაყწიოთ, უნდა შესაძაბამისად დაგეგმილი იყოს სპეციალისტის მიერ ისერ და ისე. გასაზღრული იყოს სამიზნე ჯგუფი, გასაზღრული იყოს ეს გზავნილი ზუსტად რაც ამ სამიზნე ჯგუფს გვინდა რომ მივაწოდოთ და შესაძაბამისად თეორიები აზამზე არ გავჩერდები და მიდგომები აქვს იმისთვის რომ ეს ეფექტური იყოს რა რესურსი და ის შედეგი მიიღოთ რა შედეგის მიღებაც გვინდა. იგი რა გამახსენდა კურიოზი, ყველაფრის სუბუტექსის გარდა რაცა იყო, კამპანიის лоზუნგი და გამოვიდა რომ ესე იგი სუბოტექსი არ არის, მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოიხმო რა ჰეროინის ჩათვლით უნებლიეთ. რასაკვირველი ეს განзраხვა არისო. არისო ეს განзраხვა, მაგრამ სხვა თა შორის ბევრ სხვა კამპანიებშიც და არამარტო კამპანიებში პრევენციის ეგიდითაც ხორციელდება, არამარტო ჩვენ ქვეყანაში. აი ესეთი უნებლიე გვერდითი შედეგები სამწუხაროდ ბევრია უკვე დოკუმენტირებული, შესაძაც უკეთეს შემთხვევაში არ ახავლენ და რესურსი წვილია ხარჯება და მოგე წა ნებართგანაც სფეროში შედაძ როგორი შეზღუდულია ხელმე რესურსები და უარეს შემთხვევაში კიდე პირიქით საწინააღმდეგო შედეგს ვიღებთ ხო აი მაგასანდება ამაზე ნესი რეიგანის და კლინტისტუდის კამპანია კი მაგათი лоზონგი იყო ვუთხრათ არანარკოტიკებს და იმდენად პოპულარული ფიგურები იყვნენ თვითონ რო ამithi რო გამოდიოდნენ ტელევიზორში თავის დროზე თუ რა პოპულარიზაცია გაუწიეს უნებლიეთ არა. კი, ნენსი რეიგანის კამპანია დღეს ერთ-ერთი ისეთი სახამズვალო მაგალითია ხოლმე, იმიტომ რომ ჯერმარტო ძალიან მასშტაბური იყო და როგორც თქვენ აღნიშნათ, ცნობილი ადამიანები იყვნენ ჩართული და ასევე როგორ ბევრი ისეთი ტრევანდელი ცოდნის გამდოსახედიდან, ბევრი ესეთი კომპონენტია, რაც არ შესრულდა და ამ დროს დიდი რესურსი დაიხარჯა. მაგალითად, არ ჩატარებულა შეფასება. ეფექტურობის ხო თუნდაც აი ეს დაშინების მეთოდები, პოპულარული ადამიანების ჩართულობის მეთოდები, დღეს უკვე ვიცით ჩვენ რა ეფექტურია და პირიქით შესაძლებელი იყოს. არც პანიკა არის ეფექტური, ხო? აი დღესაც კი ჟურნალისტმა დამირეკა და თქვა რომ ჩვენთან ისეთი საშინაო სიტუაცია მინდა მოგიწიოთ გადაცემაში და ისეთი საშინაო სიტუაცია ვიღუპებით და ამაზე უნდა ვისაუბროთო და მე ვთქარი შევწყვიტოთ პანიკა და მაშინ ვისაუბრებთ. ნამდვილად ასეა. აა ესეთი მტკიცებულებაზე დაფუძნებული, კლევებით გამყარებული მიდგომები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის სწორედ აი ამ პანიკის ჩაკროვა თუ შეიძლება ასე ითქვას. ანუ დემითოლოგიზაციასვე ძახეთ ჩვენ ამას. როდესაც ხდება იმ მითის გაכרჭლება, რომ აი сапаникодວກ, მაგალითად, ახალგაზრდების ჯგუფში საქმე, რომ ყველა მოიხმარს, ერის გენოციდი იყო პოპულარული ერთი პერიოდი ესეთი გამომყალიბებული. ო, არის ეს, ვთქვათ, დამაზიანებელი. აა საინტერესო მექანიზმია ძალიან. გარკვეული თვალსაზრისით, შეხედულება, რომ და ყველა ამას აკეთებს, ყველა მოიხმარს. ერთგვარ ნორმალიზებას უწევს ამ ქცევას. თუ ყველა მოიხმოს, მეც მოვიხმარ. ხო, ახალგაზრდებისთვის მით უმეტეს თინეიჯერების გადმოსახედიდან რა შევხედოთ ამას, ხო? ანუ მათთვის კიდევ უფრო მტკივნეულია ხოლმე ჯგუფის გარეთ ყოფნა, ხო? და თუ ყველა, მაგალითად, ეწევათ ამბაკოსს ან ალკოჰოლს, ან მოიხმარს არალეგალურ საშუალებებს, ჩვენ ქვეყანაში მარტო ეს ორი ნივთიერებაა ლეგალური, ხომ? აა თუნდაც ლეგალურ ასაკამდე, ხო? 18 წლამდე. ა მისთვის ეს ერთგვარი სიგნალია შეიძლება არც თულად გაცნობიერებული და ექსპლიციტური რომ ყველა ამას აკეთებს მე არ ვაკეთებ და ჯგუფის გარეთ ვრჩები. ანუ როცა ვაღობ, რომ დავეღობეთ, ყველა მოიხმარს იმის მაგერო ამისგან თქვათ დავიცვათ, თაობა პირიქით ფაქტიურად მოუწოდებთ რომ ყველა მოიხმოს ესე იგი შეცმოიხმოს. შენ خارج ჯგუფის გარეთ. როგორც თეატრი ყავე. მეორე, ჩემთვის საინტერესო შეკითხება მინდა დაგისვა. აი კარქი თქვათ პანიკა არავტეხეთ, მაგრამ აუხსენით, რომ ეს ძალიან ცუდია, რომ ექნებათ პრობლემები რეპროდუქციურ ჯანმრთელობაში, სისხლის ძით დაავადებების თვალსაზრისით, мотиваცია შეიძლება დაუქვეითდეთ, შეიძლება კაი სამსახური ვეგარიშოვონ მოზარდებს უხსნით ამას, შეიძლება სისხლის ანარჩის პასუხგებლობამდე მივიდნენ. მოგეთ ვუთხარით, რომ ძალიან ცუდი არის და რაღაცა ცუდ რაღაცებს გამოიწევს. ა საკმარისია, ეს არის პრევენცია. აა აღმოჩნდა რომ არ არის. არადა თითქოს საღიაზრის პოზიციიდან ერთი შეხედვით ძალიან ლოგიკურა ჯერს, ხომ? რომ შესაძაც ესეთი კომპეტენტური დასრულე ადამიანი ახალგაზრდასთან მოდის და ეუბნება რომ კონკრეტული კითხვა მისთვის დამაზიანებელია. логика головного роца адам მე იცის რომ ისთვის რაღაცა чуდია ამას რატო გააკეთებს თითქოს ძალიან ისე მიუყვებით ხო ჯაჭვს მარტივა დაშვება არის რომ ადამიანი ლოგიკურად ცხოვრობს სულ და ინრაციონალური არაფერი ახასიათებს დააც იმპულსური ა ხო აღმოჩნდა რომ აი გულზე ხელი რომ დავიდოთ და ჩვენ ხავს დასულმა ადამიანმა ვინც იდეაში გulismeba რომ იმპულსის მართვის და ზოგადად ჩვენი ცევის დაგეგმის უკეთესი უნარები გვაქვს ვიდრე მოზარდებს ხო რამდენი რაღაცა ვიცით რაც ჩვენთვის დამაზიანებელია მაგრამ მაინც ყოველდღურ ცხოვრებაში ამის განხორციელებას ვაგრძელებთ ამクセვაში ჩარტულობას პრილეული მარილიანი ღამეტამა ძილის რეჟიმი ფიზიკური აქტიობა. თუნდაც ეს მარტივი რაღაცები, როგორც არის, საკმარისი სითხის მიღება დღის განმავლობაში, ხო? ყოველ ამ ვიცით რა არის რეკომენდებული რაოდენობა დღეს რა გვეუბნებიან სპეციალისტები, ხო? ვიცით, რომ ღამაში სასურველია თუ ღამემდე უნდა გუძინოს და 7-8 საათი მაინც გუძინოს, მაგრამ რამდენი არ დახორციელებთ ამას. ხო, რატო გონიერო, ანდომაის მოზარდებს რომ ვეტყვით, ისინი დაგვიჯერებენ. ბევრი რამ აღმოჩნდა რომ ზოგადად პრევენციაში არის ინტუიციის საწინააღმდეგო. ა უცნაურ ჟანრს, მაგრამ ყოვები ამას გვეუბნება, რომ ინტუიცია თუ მეუბნება, რომ მე თუ ვიცი რაღაცა, czymთვის ცუდია, ანუ რა რატო გავაკეთებ იმას, რაც czymთვის ცუდია. აღმოჩნდა, რომ თურმე ბევრი მიზეზი შეიძლება მქონდეს, ხო? თუ ახალგაზრდა თვალთლივი და ინახავს რა უარყოფითი შეხედებები მოაკამა თუ იმ ნიუფიერების მოხმარებას, ამას არ გააკეთებს. აღმოჩნდა, რომ ასე არ არის. თქვენს გიყურთხومه მაგალითი შაშინელებათა ჟანრის ფილმებზე მოყვანილი, რომ უზარმაზარი აუდიტორია ყავს ამ ჟანრს, ხო? ზიდავს ტრილერი, ხო? ხა ინტენსიური ემოციებისგანაც და ადამიანის ერთ-ერთი მოთხოვნილება აღმოჩნდა ჩემი დაკურვებით. ტრაგედიას კი გვიზიდავს. აი მაგალითად მახსოვს ერთ-ერთი კლიპი მოცარტის რეკვიების მუსიკის ქვეშ იყო ნარკოტიკებზე რაღაცა მოკეთს ეჩიო და დიდი ავარიები, დალეწილი მანქანები, და დამახინჯებული სახეული და ასე შემდეგ. ხო, ადამიანს ანტიკური ხანიდან იზიდავს ტრაგედია. და ფაქტიურად უბრალოდ ვარაუდით რომ ეს პრევენციული დაწwertვის მატარებელია, აი მე რე შეცდომებამდე მივდივარ ხო? თქვაჭდა რომ არ არის, ხო? მარიამ ва рамушаош, машина. Знаеш, შეიძლება, ро ам планші висауброт. Ки батон, дашене ва армушаош, паніка, пирикит нормализабас уцез та арцелебс. а раціоналურად ахсна ро эс цуцхендекс гамоигэбс армушаош. рамушаош. хошелеба вигацам гвисаодросу ки мара, машина арфери ар гавакето. амдені арарас мере 1-2 киц гвитхарито, хо? წინა შეკითხვის პასუხიდან დავიწყებ, ანუ სხვადასხვა ფორმი, სხვადასხვა დონეზე სხვადასხვა რამ მუშაობს, მოდი ასე ვთქვათ. ანუ ის რაც იმუშავებს 11-12 წლის მოზარდებთან, არ იმუშავებს 15-16, 17 წლის ახალგაზრდებთან და მით უმეტეს ზრდასრულებთან, ახალგაზრდას და ზრდასრულებთან და მეერე შემდგომ უკვე მოწიფულ ასაკში შესულ ადამიანებთან. ა ბრევანდელი წოდნით და ბრევანდელი გამოცდილებით პრევენციას ესე ვუყურებთ ჩვენ პრევენცია იყება ჯერ კიდევ მუცლა ტყფნისას და გრძელდება მთელი ცხოვრების მანძილზე ვიдრე სიკვდილამდე. და კარგი აღსდა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, ყურადღებიანი sakithi არის მშობელთა და შულთა ურთიერთობა, პოზიტიური აღზრდა, ემოციების, მართვის, იმპულსის მართვის უნარების განვითარება, აკადემიურ მოстребаზე ყურადღების გამახვილება და ასე შემდეგ. ანუ თავიდან ვიწყებთ მშობლებთან მუშაობას, შემდეგ უკვე ბაღიდან, სკოლიდან, უნივერსიტეტში, სამუშაო ადგილაზეც ადგილასაც კი არსებობს სპეციალური პრევენციული ინტერვენციები სამсахურში, სადაც ხმძღანელები ერგავენ რაღაც მიდგომებს იმისთვის, რომ ნივთიერებებით მომხარებით გამოწეული ზიანი შეამცირონ. რგორც უშუალოდ ეფექტურობასაც ეხება კომპანიის ფუნქციონირებას, ასევე ჯანმრთელობას მათი თანამშრომლების. ამ კონტექსში ვიტყოდი, რომ თუ ჩვენ გონი არა, ესე იგი, კარგი სკოლა არ იქნება, კარგი საბავშვო ბაღი არ იქნება, ჩვენ ვერ მოვიწვით ჩვენი შილებისთვის, მაგრამ მოზარდობის ასაკში უცებ გამოფხიზდები და ეტყვის, რომ არ მოიხმარო, იმიტომ რომ 10 წლის მერე გექნება პრობლემები, ან 20 წლის მერე. ან თუნდაც ახავე სამართლებრივი პრობლემები. ეს არ იმუშავებს. ესე იგი, საუბარი არის იმაზე, რომ ფუნქციური უნდა იყოს ოჯახი და ბავშვი საზდის სტილი თანმიმდევრული უნდა იყოს და дацули მიძატულობა უნდა იყოს და ა ბავში ფარდაჭერას უდაგზნობდეს და განმავითარებელი გარემო იყოს საუბარი იმაზე რომ საბავშვო ბაღშიც ასე თქვა ბაღში იყოს ისეთი საბავშვო ინარების განვითარებაზე მუშაობდნენ ზუსტად და პედაგოგი იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესზე ინფორმირებული და სკოლაში კიდე იყოს კარგი школа карგი школа, სადაც ბავშვი დაცულია, სადაც არ არის ბულინგი, სადაც ბავშვს როლური მოდელები ყავს, ჯანსაღი ცხოვრების წესის თვალსაზრისით, სადაც პედაგოგები ბავშვ შეერთათ ექსკურსიაზე, ალკოჰოლს არ მიირთმევენ და ასე შემდეგ, ხო? ანუ მე ვიტყოდი, რომ აი და და უნდა ყავდეს კონდეს, კონდეს იყოს კარგი ქვეყანა, სადაც ოჯახებს აქვთ დასაქმების შესაძლებლობა, იმწოდ ჩვენ ვიცით რომ ეკონომიკური სიदुღჭირე ერთ-ერთი რისკ ფაქტორია. ანუ დასაქმების შესაძლებლობა, სამართლიანობა, საზოგადოებაში დაცულობის თვალს და სოციალური დაცვა, ანუ პრევენცია არ არის რაციონალურად უთხრათ რომ ეს სチュდიადა დაგიჭერდ და ჯანმრთელობა გაგიფუშდებ. ეს არ იმუშავებს, თუ საკმარისად კარგი ქვეყანა არ არის, საკმარისად კარგი გარემო არ არის ბავშვის განათლებისთვის, სკოლაში და ასე შემდეგ. რომ შევაჯამოთ, მუშაობთ სისტემური მიდგომა. მადლობა, მაგრამ აქაც არის სპეციფიური, ესე იგი, ამ კონტექსტუალური პრევენცია თქვით, რომ ეს არის უბრალოდ კარგი ბავშვის განათლების გარემო, მაგრამ სპეციფიკური ფაქტორებიც გაცილი. ა სპეციფიკური, როგორც ვთქვით, სხვადასხვა დონეზე და სხვადასხვა გარემოში სხვადასხვა არის სპეციფიური. აი, სკოლა რო ავიღოთ, სკოლის მაგალითზე რომ ავიღოთ, მაგალითად, უბრაც საბენტნეროთ უკვე ჩვენს ქੁეყანაში შეხორცieldeba, ხო, ესეთი მწკიცებულებაზე დაფუძნებული, კლევებით გამყარებული პროგრამა, ა ინგლისური სახელწოდებით unplugged, ა ქართულად ფონოგრამის გარეშე, ან მეორე ვერსიაც გქონდა, ხო, სათაურის. პოულის მომხელის სოციალური გავლენის პროგრამა. პოულის მომხელის სოციალური გავლენის პროგრამა. ამ რომელიც არის 12 შეხვედრიანი პრევენციული ინტერვენციული პროგრამა სკოლის ბაზაზე დაფუძნებული კლასიკურად დადება თვეში ერთხელ თითო შეხვედრა ანუ წლის მანძილზე არის გაშლილი ეს პროგრამა და მინდა გითხრათ ძირითადად არის ფოკუსირებული სოციალური და ემოციური უნარების განვითარებაზე 12 და მხოლოდ 3 არის ნივთიერებე ნივთიერება სპეციფიური ერთი ახა ალკოჰოლს ერთი თამბაქოს და დანარჩენი სხვა ნივთიერებებს დანიშნულია ისეთი რაღაცები, როგორც არის არასთქმის უნარი, ჯგუფის საწოლის გააზრება და წინაღვდეგობის გაწევა, თუნდაც ისეთ კომუნიკაციის უნარების გავარჯიშება და ასე შემდეგ დემითოლოგიზაციის ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე საყარელი სესია, სადაც ახალგაზრდები იაზრებენ, რომ შეიძლება გადაჭარბებული წარმოქმენა ხonCreate იმAZA თუ матеასაკეს ადამიანები რასიხშირები. ყველა მოიხმარს მითის ძინაამდე. და ასევე მნიშვნელოვანი საკითხი ამ პროგრამას თან ახლავს სამი შეხვედრა მშობლებთან. а, რომელსაც თვითონ ინტერვენციასაც და მშობლებთან შეხვედრასაც სპეციალურად მომზადებული პედაგოგი შეიძლება ატარებდეს, ან სკოლის ფსიქოლოგი, სოციალური მუშაკი, ასე შემდეგ. ამ იმიტომ, რომ შობ ჩვენ კარგად ვიცით, რომ მშობლებთან მუშაობის გარშე, ახალგაზრდებთან მუშაობა ფაქტობრივად შეუძლებელი, უბრალოდ ძალიან ძნელი თუ არა. და ნუ მამაცჯერ მარტო პროგრამის შინაარს აცნობს და თუნდაც იმ უნარებს მშობლობის აღზრდის, რაც ამ ყველაფერში პროცესში ძალიან დაეხმარება მშობლებს და პროგრამის ეფექტურობას. ხო, მე ვიტყოდი, რომ ძალიან ვენდიერი ვარ, რომ ა საქართველოში თანდათანობით საფეხურებრივად ენერგება ეს პროგრამა. ჯერ კიდევ 2013 წელს ერთობლივად მარიამ შენი წული დიდია გავაკეთეთ ამ პროგრამის პილოტირება, ფორმატირება, ქართულ კონტექსტთან ადაპტაცია, იმიტომ რომ დაიწყო ამ პროგრამის განხორციელება ევროკავშირის ქვეყნებში. ძალიან სერიოზული კვლევაა ესო საფუძვلات იმისთვის, რომ დადასტურებულიყნე, რომ ეს არის ეფექტური პროგრამა და მართლა მუშაობს სკოლაში. чем тვის ძალიან საინტერესო არის ასაკი ამ პროგრამის. ხო, და იმის თამინდოდა რომ მას აქვს აი უკვე 2019 წელს გომბ რა მომწალვა ჩაიარ, მაგრამ 2019 წელს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მანდატურის სამსახურის ფსიქოსოციალური ცენტრის მიერ დაიწყო განხორციელება საქართველოს სკოლებში პროგრამა თანდათანობით ბრუნს ალბათ აიკრევს მოიმატებს, მაგრამ უკვე ძალიან კარგი ნაბიჯებია გადადგმული და მინდა ესეთ შეკით და დაასო მარიამ რომ რა საკითხის არის პკილაფარაკო წყულაზე, მაგრამ სკოლა იწყება პირველ კლასთან და მე 12-მდე მიდის და ძალიან ხშირად პედაგოგებს, მშობლებს ეშინია თხოლმე რომ არ დაელაპარაკოთ 14-15-16 წლამდე და თვლიან ხოლმე რომ გვიანდელი მოზარდობის დროს უნდა დაველაპარაკოთ. და რა საერთოდაც არ დაველაპარაკოთ, თუ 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 არ წდება საერთოდ არც არცავით არის უკმაყოფილონი ხშირად. ხო, მაშინ მახსოვს რა მხელა ძინააღმデგობა შეგხვდა, როდესაც ვცდილობდით ამ პროგრამის პილოტირებას ბას რამხელა მართლაც რომ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას კეთილშობილურიც, მაგრამ ნუ არა რაციონალური ფოტოა კონდათ პედაგოგებს, რომ ეს პროგრამა დაენერგა, სკოლებში პარაკება მოანდომებს მოხმარებას იყო არასწორი საფუძვლით. თითქოს ინფორმაციის მიწოდება ικნებოდა ის ბიცგი, რაც დააჭებინებდა მოხმარებას მათ მოსკავლეებს. რა საკويرელია ინფორმაციის მიწოდება ბიცგი არ არის, მაგრამ ინფორმაციის მიწოდება საკმარისია არის. და პროგრამა სწორედ ცხორებისაული უნარჩვების გაძლიერებაზე და შენებაზე მუშაობს. და ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, უნდა იყოს ნებისმიერ ასაკში ეს ინფორმაცია ასაკისთვის შეაფერისი. ხო, ანუ თქვენი შეკითხვა იყო ამ პროგრამის შესახებ. კლასიკურად ითולה, რომ საუკეთესო ასაკი 11-12 წელია ამ ინტერვენციისთვის. ანუ ეს არის ასაკი, როდესაც ჯერ კიდევ მასშტაბებს აქვს ავტორიტეტი. და როდესაც შობელსაც ოპოზიციაში არაა ალბათ. იგი გამდოთ შობელსაც. აა სკოლაზე ახან ვარ კონცენტრირებული, მაგითო აა შობელი გამომრჩა, არასამართლიანად. აა არ არის ოპოზიცია, ეს ბუნტის პერიოდი არ არის დაწებული და ასევე ა კვლევები გვეუბნება რომ ეს არის ასაკი, შესაძლოა ძალიან პატარა პროცენტსაც უკვე ექსპერიმენტირება დაწቀებული, თუნდაც იქნება ეს თამბაკო, ძალიან იშვიათადაც ხוו ნივთიერებები უმეტესად ალკოჰოლი თამბაკოთი იწებენ ხო, ახალგაზრდები ექსპერიმირებას. ანუ ეს ზუსტადაც რომ პრევენცია راسგულის ხავს ხო ჩარევას იმ დროს შესაძლოა ჯერ პრობლემა ჩამოყალიბებული არ არის. და სწორედ ეს ასაკი აღმოჩნდა ოპტიმალური იმისთვის რომ ჩავერიოთ და თავიდან ავირიდოთ შემდგომი ზიანი. ხო. და ძალიან იყოს ფოთვა ამ ასაკთან განსაკუთრებით იყოს ფოთო მახსოვს ჩვენ რაღაც ისე ე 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 11-12, maksimum 13 წლის ასაკის მოზარდებისთვის ეს იყო საინტერესო, იყო სახალისო. მათზე არის მოკლედ რომ თქვათ პროგრამა მორგებული. რა თქმა უნდა, ეს არაფერი არნიშნავს იმას, რომ 15-16 წლის ახალგაზრდებთან არაფერი აღარ უნდა გააკეთოთ. უბრალოდ სხვა ტიპის სამუშაოა, ეგ უკვე ჩასატარებელი. კეთილი, ესე იგი ოპტიმალური. ასე კი ეხა რაც შევარჩიეთ განათლების სამინისტროსთან ერთად, 12-13 აი ამაზე შევჯერდით, ხო? და აი ეხლა ჩემთვის კიდე ერთი ძალიან საინტერესო საკითხი არის, რაც ეხლა ხდება საქართველოში. ეს არის ევროპული პრევენციის კურიკულუმის დანერგვა. და მინდა რომ ამაზედაც ვისაუბროთ, მარიამ. რა არის პრევენციის ევროპული კურიკულუმი? ეს არის სპეციალური სახამზღანელო, რომელიც თავის דרзе აშშ-ში შეიქმნა, UPCAT-ის პროექტის ფარგლებში და შემდგომ ადაპტირდა ევროპულ კონტექსტზე. აა და დღეს ევროპის ამალ დამოკიდებულებისა და ნარკოვითარების მონიტორინგის ცენტრის მხარდაჭერით ითარგმნება და ენერგება უკვე ჩვენ ქვეყანაში. აა უნდა ვთქვა, რომ ილიაონის ადiktციის კლუბების ინსტიტუტი არის ამ პროექტის განმახორციელებელი, ნამდვილად. აა ჩვენ ამით ვამაყობთ, ნამდვილად ამაყობთ. აა ეს არის სპეციალური სახალმოვغانო გადაწყვეტილების მიმღები და პოლიტიკის შემუშავებელი პირებისთვის. იმიტომ რომ, აა, პროფესიულმა საზოგადებამ დაინახა, რომ საერთაშორისო პროფესორსა საერთაშორისო საზოგადებამ დაინახა, რომ აა სათანადო წოდნა, სათანადო საფუძველი, აა თუ არა ადამიანს, რომელიც ანაწილებს რესურსებს ჯანდაცვის მიმართულებით, ხო, საზოგადოებრივი ჯანდაცვის იქნება ეს პრევენციის თუნებისა მე სხვა მიმართულებით. აა დასაწყიშით საઉბრს ახსენეთ ჩვენ, ხო? არ არის ხოლმე შეიძლება მიმზიდველი მათთვის ინტერვენცია, რომელიც random-იმე საარჩეوندო ციკლის მეરે შეიძლება დავინახოთ, რომ აღმოჩნდა ეფექტური, ხო? აა ამიტომ გარდა იმისა რომ შევიმუშაოთ პროგრამები, ჩავატაროთ კვლევა, დავდოთ შედეგები და ასე შემდეგ, აღმოჩნდა რომ ძალიან მნიშვნელოვანია აა სათანადოდ ვესაუბროთ და ჩავრთოთ პროცესში ის ადამიანები, ვინც იღებს გადაწყვეტილებას რა პროგრამა გახორციელდეს და საით წავიდეს ქვეყნის რესურსები. ა ამ ეს სამავზნოა სწორედ ითარგმნება აიემშდიაის და ილიაუნის თანამშრომლობის ფარგლებში პროცესში ასევე ჩართულია ჩვენი ნარკოვითარების მონიტორინგის ეროვნული ცენტრი და იმედი გვაქვს რომ სათანადო მიმართულებით მოახდენს ეს გავლენას და გაგხმარება პრკიცებულებაზე დაფუძნებული ეთიკური პრევენციული მიდგომების სტანდარტვაში და რესურსების სწორად განაწილებაში დიახ ძალიან იმედიანად ვარ თამთვალსაზრისი საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიდები იგმება პრევენციის, პიწებულები ტი პრევენციის და ეთიკური პრევენციის დანერგვის მიმართულებით, ისე რომ ამ ფოლსაესით ვართ ხელის სამსახურში და იმედიანართ ვართ. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, დღევანდელი შენი საუბრისთვის და იმედი მაქვს, რომ თქვა მომწეს შევცვლებით მეტის თმას ჩვენი მაყურებლისთვის თუ რა ნავიჯები გადაიძგა ევროპული კურიკულუმის დანერგვის თასაზის და ყოვლისმომცველი სოციალური გავლენის პროგრამის განხორციელების თასაზრისი. მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. ეს არის დიალოგები ფსიქოგანათლებაზე. გაცემის წამყვანი ჯანა ჯავახიშვილი, გაცემის სტუმარი მარიამ ბრაზმაძე. მილიონის ადдикციის კლუბის ის